ალო. გამარჯობა, ჩვენ გაწუხებთ კანალიზაციის მილების დეპარტამენტიდან. ეხლა თქვენთან უნდა ამოვტუმროთ მძღნერები და თუ შეიძლება შემოგვიშვით. ალო. ალო. დიახ. გამარჯობა, ჩვენ გაწუხებთ კანალიზაციის დეპარტამენტიდან. თუ შეიძლება შემოგვიშვით, უნდა გავასუფთავოთ თქვენი კანალიზაციის მილები და უნდა ამოვტუმროთ მძღნერები. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოგიგზავნით ბაბა იაგას. რას მეუბნები? აბა სისუფთავე ხო გინდათ? შეიძლება ის მძღნერები ერთმანეთში შეერთდნენ და ამოვიდეს ნაღდი მძღნერ-დემონი, რომელსაც შეუძლია ლაპარაკი. აი ფილმი ხო გინახიათ მაგაზე, აი მაგის მაგვარი რა, რომელიც ყველაფერს ანგრევს. ხო არა? ხო და ამიტომ ეგ უნდა ავიცილოთ თავიდან და ეხლა 15 წუთში მოვალთ და მიგვიღეთ თუ შეიძლება. კი, აუცილებლად. კარგით, დიდი მადლობა. დიახ, მობრძანეთ, გელოდებით. კარგით. დიახ. ალო. ალო, გამარჯობათ, იცით შეკვეთა უნდა მოგცეთ. გამარჯობათ, გენაცვალე. ჩემთან წყალი არ მოდის და შეგიძლიათ ერთივეთ რო წყალი გამიცხელოთ კიბის წელიკით, მომიტანოთ და ზურგი დამბანოთ. მართლა? ხო. და 50 თეთრს გადაგიხდით. უზრდელო, აი რა გეცელება? უზრდელი არ ვარ, ზრდილობიანი ვარ, მერე.